საქართველოს პრემიერ მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა თანამდებობა დატოვა. Ამის შესახებ მან 29 იანვარს საღამოს 5 საათზე მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. Არსებული ინფორმაციით ირაკლი ღარიბაშვილს პრემიერ მინისტრობის თანამდებობაზე ამჯერად მართველი პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ჩაანაცვლებს. Აღნიშნულ საკადრო ცვლილებასთან დაკავშირებით შეფასებები ვთხოვეთ ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებს და პოლიტიკოსებს. Ზოგადად პოლიტიკაში ეს როტაცია, ცვლილებები არის ჯოლებრივი მოვლენა. Ასე რომ ან გასაკვირი არაფერი არ არის და მივესალმებით ასეთ გადაწყვეტილებას. Იმიტომ რომ თუკი სამთავრობო გუნდმა და პოლიტიკურმა საბჭომ მიიღო ეს გადაწყვეტილება, ეტყობა იყოს საჭირო ასეთი მოქმედებები და ჩვენ მზად ვართ, რომ მხარი დაუჭიროთ ამათ ყველაფერს. Იმიტომ რომ ირაკლი კობახიძე არის ერთ-ერთი შეუცვლელი ფიგურა ქართულ პოლიტიკაში, ჩემი აზრით, არის საქართველოს კონსტიტუციის ავტორი, ასე რომ უარყიდატიავად მივაჩნია ეს პიროვნება პრემიერ-მინისტრის პოსტზე. Სამთავრობო ცვლილება ქვეყანას არაფერს განსხვავებულ შედეგს არ მოუტანს, თუ არესობისკენ არ წავედით ის. Ადგილების გასვლას რაც შეეხება, უბრალოდ აქ პიროვნული ბრძოლაა საკუთარი ინტერესებისთვის, ვინ უფრო კარგად მიიტანს ბიძინა ივანიშვილთან ენას, ამ ეტაპზე ვაგვირდებით, რომ კობახიძის ფლანგი უფრო კარგ ჭორებს და კარგად საუბრობს ბიძინასთან, ვიდრე ღარიბაშვილის. Ну, მოგეხსენებათ, ღარიბაშვილი ძალიან ბევრი ლახა დაუგროვდა, ძალიან ბევრი პრობლემა დაუგროვდა, ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები გაჩნდა მის პრემიერობასთან დაკავშირებით, როგორც კორუფციული კუთხით, ასევე უშუალოდ პრემიერობის კუთხით და ხედავთ, რომ ღარიბაშვილის პერიოდში არც თუ ისე სახარბიელოდ მიდის ქვეყანა წინ, მიუხედავად იმისა, რომ კანდიდატის სტატუსი იწერს თვითონ. ეს მხოლოდ და მხოლოდ ქართველი ხალხის დამსახურება კიდევ ერთხელ აღნიშნავდა. Რომ გითხრათ, რამე განსაკუთრებულ ცვლილებებს ვლოდები არაფერი. ეს უბრალოდ შიდა პოლიტიკური თამაშებია. ვიღაცები დაისაჯენ ამით, უბრალოდ ბოლომდე ვერ გაუშვებით ძინა, ხმაური რომ არ მოყოლოდა და უბრალოდ პიროვნული დასჯები წავა ეხლა ქართულ ოცნებაში. ქართველი ხალხის მიმართ და საკუთარი ამომრჩევლის მიმართ ესეთი დამოკიდებულება საკუთარი პარტიის წევრებთან, ესეთი დამოკიდებულება საკუთარ ამომრჩეველთან ძალიან ცუდია და ძალიან ცუდად მოიმკიან საბოლოო ჯამში. მართლა სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ადამიანების ღირსებაზე თამაშობენ და ვინც თამაშობს და ყვება ამ ღირსების შელახვას, კარგად ხედავთ, რომ ქართულ ოცნებაში უმრავლესობათ არიან მოყრილები და სამწუხარო რეალობის წინაშე ვდგავართ, რომ მათი, ასე რომ ვთქვათ, მართველობის პერიოდში უწევს ქართულ ხალხს დღესდღეობით ცხოვრება და ბრძოლა ამ ცხოვრების წინააღმდეგ რა და. Რომელ საკადრო ცვლილებაზეა საუბარი, როდესაც ბიძინა ივანიშვილი ღია დაბრუნდა პოლიტიკაში, ეს უკვე ქართული ოცნების კრახს მოასწავებდა თავისთავად. ეხლა რა მნიშვნელობა აქვს, რომელი იქნება პრემიერად წოდებული, ღარიბაშვილი იქნება, კობახიძე იქნება თუ ვინც იქნება, ეს ერთი და იგივე არის თავისთავად, რომელიც არაფერს არ შეცვლის ქართველი ხალხისათვის და არაფერს არ შეცვლის პოლიტიკაში. ეს უბრალოდ ვერ შეასრულა ღარიბაშვილმა და მისმა კლანმა ის დავალება, რაც ჰქონდათ მითითებული ბიძინა ივანიშვილიდან და დღესდღეობით უკვე მოვიდა მეორე შეცვალა, თქვათ, პრემიერ მინისტრად წოდებული, მაგრამ არავითარ მნიშვნელობა ამას არ აქვს. შეიძლება კიდევ, აი თუ ამანაც ვერ შეასრულა კობახიძემა, თუ კი ვერ შეასრულა, აი ეს რაც არის მითითებული ბიძინა ივანიშვილიდან, შეიძლება ისიც შეიცვალოს არჩევნებამდე და თავარი ის არის, რომ ბიძინა ივანიშვილმა მოიგოს საპარლამენტო არჩევნები და ისევ გააგრძელოს ხელისუფლებაში ყოფნა. სერიოზულად საერთოდ ამ საგეს არ მივიშნე, იმიტომ რომ სამჯერ დაბრუნებულმა ივანიშვილმა გაათავისუფლა ორჯერ დაბრუნებული ღარიბაშვილი. Мы рамудниме დღის შემდეგ შეიძლება ირაკლი კობახიძეს მოხსნან. Ირაკლი კობახიძე არის ადამიანი, რომელმაც საქართველოს ნომერ 1-ელი ტრის წარმომადგენელი ჩასვა საკუთარ სავარძელზე და დაუთმო პარლამენტის ტრიბუნა. Ამას მოყვამერი ბავშვების თვალების დათხრა. Არის ზოგჯერ გონია ხოლმე, რომ ესენი იქცევიან საკუთარი თავის ამურჩევლის საპირისპირო, თორა ახლა სხვა ამურჩევლო მაგათკენ მაგათ ხმას არ მისცეს ეს გასაგები, მაგრამ საკუთარ ამურჩევლსაც აღიზიანებს, მე ასე მგონია, როგორ შეიძლებოდა ირაკლი კობახიძის დანიშნა ნომერ 1 პირად, რომელმაც პირდაპირ რუსული ხაზი გაატარა, როცა 50,000 ბავშვი არის გარდაცვლილი ამ ორ ომში და იმ ომის წარმომადგენელი ჩასვა საკუთარ თანამდებობის პირად დასვა და მოიწვია და მერე მოყვა მისი თანამდებობიდან გადაყენება. ანუ კობახიძე რატო წავიდა თანამდებობიდან? იმიტომ რომ ქართულ ხალხმა არაპატია ის, რაც არ უნდა ეპატიებია, რა თქმა უნდა. ამას რაც მოყვა, მოყვა, მაგრამ აწი რაც მოყვება,
თვითონ ნახავენ. Კი ბატონო, დაცინონ ქართულ ხალხს, მიიღებენ პასუხს ადეკვატურს.